გამარჯობა, მე ვარ მინიკო ბერიძე, 34 წლის. გავიკეთე ვაქცინის მეორე დოზა. ანუ პირველი დოზა გავიკეთე ზუსტად 21 დღის წინ. გავიკეთე ფაიზერი, რადგან ვარ მეძუძური დედა და ლაქტაციაზე საქართველოში მხოლოდ ფაიზერს უწევენ რეკომენდაციას, თუმცა ჯანმოს რეკომენდაცია უკვე სინოფარმსაც შეხება ჩემი ინფორმაციით. რა თქმა უნდა, ვაქცინა გვიცავს. ციტკადადის ანტისხეულები შესაბამისად ჩემი შვილიც დაცულია მაქსიმალურად ვირუსის გართულებისგან, თუმცა ვირუსისგან არავინ არ დაცულები. დაცულები ვართ ლეტალური შედეგისგან, ამიტომ თვითონ აუცილებელია თითოეულმა ადამიანმა გაითავისოს ეს და აუცილებლად აიცრას პირველ რიგში საკუთარი თავისთვის, თავისი ოჯახის წევრებისთვის და ზოგადად იმ ფონზე, როდესაც დღეში ათასობით ინფიცირებულია და ათობით გარდაცვალების შემთხვევა, მე მგონი აქ უკვე იმის მითების რაღაცა დაუსაბუთებელი აზრების გამო ვაქცინაზე უარეს თქვა. მიუღებელია ის, რომ არ ვიცით რა იქნება 5 წლის შემდეგ. სამაგიეროდ ვიცით რა ხდება ახლა. 5 წლის შემდეგ ალბათ მანამდეც რაღაც იქნება. რაც თქვა, თუ კი რამე შეიძლება ახლდეს სამომავლო პერსპექტივაში ვაქცინას, ისიც უკვე შეიძლება რომ აღმოიფხვრას იმ დროისთვის. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგი გამოსავალი არის სწორედ ვაქცინაცია ახლა და ვიცით, მეც თავამად გზნობ უკვე თავს. დავდიოდი ორი პირბადით, შევამცირე პირბადების რაოდენობა, მიკეთია ერთი. თუმცა აღარ მეშინია იმის, რომ თქვა, თუ კი ვირუსი შევხვდა, ამას ძალიან რთულად გადავიდა.